ძველ ქართულ სამედიცინო წყაროებში ქერი იხმარებოდა ფქვილის სახით. ცნობილი იყო ფლავივით მომზადებული ქერის საჭმელი, ჯავავი, ქერის წვენი, ქერის ფაფა კაშკაბი. ქერის ფაფით კვებავდნენ ღვიძლით დაავადებულ ავადმყოფებს. ხალხურ მედიცინაში ქერის ნახარში გამოიყენება კუჭნაწლავის ტრაქტის ანთების, თხველების, ბრონქიტის, შაქრიანი დიაბეტის სამკურნალოდ და ათეროსკლეროზის საწინააღმდეგოდ. ქერის ჩალის ნახარშის ორთქლის აბაზანები გინეკოლოგიური დაავადებებისას, ალაოს ცხელის აფენები სარძევე ჯირკვლებზე სიმსივნური წარმონაქმნის დროს. ქერის პრეპარატები კი კანის სოკოვანი დაავადების სამკურნალოდ. ქერის მარცვალი ძველ ქართულ ხალხურ მედიცინაში წამლის დამზადების დროს წონის ერთეულად იყო მიჩნეული. ხევში ქერს გარდა გამოცხობისა იყენებდნენ სალუდედ და საფურაჟედ. გზავრობის დროს დაღლილობის მოსახსნელად და დაკარგული ენერგიის აღსადგენად შეუცვლელი იყო ხალაწყალა, წყალში მოზელილი მოხალული ქერის ფქვილი. სვანეთში ქერისა და ჭვავისაგან მზადდებოდა ლუდი, რომელსაც სვამდნენ მთავარ ანგელოზთა დღესასწაულზე. ქერის ბურღულისგან მზადდებოდა დიეტური საკვები ცაარი და ლემბრი. ლიცფექის წიწაკითა და მარილით შეზავებულ ქერის ნივრიან თხელ ფაფას ხარშავდნენ მარხვაში. საუცხოო საკვებია მოხალული ქერის ფქვილთან შერეული მაწონი და ყველი. ქერი კარგი კონცენტრირებული საკვებია შინაური პირუტყვისთვისაც. ქერის ნამჯას მთის მოსახლეობა აკვნებში ჩასაფენადაც ხმარობდა.